Prisqvatame bi dedakhalakis meri Samgoris rayonshi Kalubnis kuchaze mimdinare avariuli sakhlis chanatsulebis proyekts gaetsno ak 4 sartuliani avariuli shenobis natslat 10 sartuliani satskhorebeli korpusi da mitsiskvesha autosadgomi ashendeba. Tsiritadi konstruktsiouli samushaobi dasrulebuli avako mezunishvili giambot. Am korpusis adgilas idga egret tsodebuli Khrushchovis tipis 4 sartuliani korpusi iqo eset mdgomareobashi upro shedarebit uaresshi და სამაგეროდ გვექნება ახალგარემონტებული ბინები. ფიქრიალაბაძის ოჯახი იმ 36-დან ერთ-ერთია, რომელსაც ახალი ბინა ექნება. კალოუბნის ქუჩაზე 4 სართულიანი ავარიული შენობა 10 სართულიანმა მიწისქვეშა ავტოსადგომით აღჭურვილმა კორპუსმა ჩაანაცვლა. ყოფილი საცხოვრებლიდან მოსახლეობის დროებით ქირით გაყვანა მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო. ეს ახალი ბინა არის მომავალი ჩვენი საცხოვრებელი. აქ ვიცხოვრებ ჩემი პატარა ოჯახით. იქნება ახალგარემონტებული, ყველანაირად მოწყობილი. ეს საძინებელი იქნება ჩემი პატარა გოგოებისთვის. შენებლობის დეტალებს გაეცნო დედაქალაქის მერი და იმედი გამოთქვა, რომ ქალაქში ავარიული სახლების სიმრავლიდან გამომდინარე პროექტი კიდევ უფრო მასშტაბური გახდება. ძალიან მიხარია, რომ წარმატებით მიმდინარეობს აღნიშნული პროგრამა. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ბევრი ასეთი შენობა ნაგებობა გვაქვს ქალაქში და გვინდა რა შეიძლება მეტი ავარიული საცხოვრებელი კორპუსის ჩანაცვლება მოხდეს აი ასეთი ახალი თანამედროვე საცხოვრებელი ფართებით და დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი დაინტერესდება აღნიშნული პროგრამით და ჩვენ მზად ვართ ყველანაირად ხელი შეუწყოთ. ახალი საცხოვრებელი კორპუსი 90 ბინიანია, საიდანაც 36 გარემონტებული ბინა მესაკუთრეებს, ხოლო 54 ერთეული თეთრი კარკასის მდგომარეობაში სამშენებლო კომპანიას გადაეცემა. აქ იყო მეოთხე კატეგორიის ავარიული სახლი 4 სართულიანი, სადაც 36 ოჯახი ცხოვრობდა. ყველა სქირის უზრუნველყოფა ყოფა განხორციელდა, დაინგრა არსებული 4 სართულიანი სახლი და მის ადგილას აშენდა 10 სართულიანი მრავალბინიანი თანამედროვე სტანდარტების კორპუსი. პირველი პროექტი არის ქალაქ თბილისის მერის ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამის ფარგლებში. უკვე წელიწადზე მეტია, რაც სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ფასადის სამუშაოები და შიდა მოპირკეთების სამუშაოები. კალოუბანზე ავარიული სახლის ჩანაცვლების პროექტის ჯამური ღირებულება 6 მილიონ ნახევარი ლარია და მისი დასრულება მიმდინარე წლის ბოლოს იგეგმება.